Ახლა ვნახოთ ამ საპრეზენტაციო პროგრამას, მაგრამ მანამდე პატარა შესავალი. Ამ პროგრამაში ქართული ფონტის მხარდაჭერა არ არის, ამიტომ ქართული ტექსტი რო ჩავსვათ, შეიძლება უნდა გადავაქციოთ ის სურათად. ამისთვის ორი გზა არის. ერთი, როდესაც უკვე მზა პრეზენტაცია გაქვთ, ხო, PowerPoint-ი იქნება თუ სხვა slideshow, და მეორე გზა როცა თავიდან აკეთებთ. ორივე გზისთვის გვაქვს გაკეთებული ვიდეო ინსტრუქციები და აქაც ვიდეოს ანოტაციებს დავდებთ და ქვემოთ ვიდეოს აღწერაშიც იქნება. პლუს ასევე იქნება ლინკი ფორუმზე, თვითონ პრეზის ფორუმზე, სადაც წერია მოთხოვნა, რომ დაიდოს, დაემატოს ქართული უნიკოდი და თხოვნა იქნება, რომ ყველას, ვისაც მოგეწონებათ ეს პრეზენტაცია, შეხვედრით იმ ფორუმზე და დააფიქსიროთ თქვენი მოთხოვნა, ხო? კარგი, შევიდეთ ახლა პრეზიში. Да, პირველში გავიაროთ რეგისტრაცია, ხო? თქვენ შეგვიძლია ელექტრონული ფოსტით გაიაროთ რეგისტრაცია ან გამოიყენოთ თქვენი ანგარიშები სოციალური ქსელების. ახლა ჩვენ გადავიდეთ ჩვენ სამუშაო გვერდზე, ხო? აგვიჩვენებს ჩვენ უკვე მზა პრეზენტაციებს, რაც გვაქვს ან მუშაობის პროცესში, რომელიც არის, და აქედან შეგვიძლია შევქნათ ახალი პრეზენტაცია. ახლა ნახოთ სხვა გვერდებზე რა ხდება, ხო? აქ რო შევიდეთ, აქ არის დახმარე ინფორმაცია, სხვადასხვა ვიდეო ინსტრუქციები ინგლისურ ენაზე, თუ როგორ გამოიყენოს პრეზი. ხო? და აქ არის უკვე და აქ არის უკვე არსებული პრეზენტაციები, თქვათ რომ მოუწებნოთ. სადაც საკონდენსო სიტყვით, ხო? Location და მოძებნის პრეზენტაციას, სადაც ეს სიტყვა იყო ნახსენები, ხო? აქეთი საინტერესო ფუნქცია არის, ამას თუ მონიშნავთ, გიჩვენებთ იმ პრეზენტაციებს, რომლის გამოყენებას თქვენ შეგვიძლია. ხო, რას ნიშნავს ეს? თქვა თავიყოთ ეს პრეზენტაცია. და ქვემოთ არის ეს ღილაკი, make a copy, ანუ ამ პრეზენტაციის ასლს გააკეთებს და მე თქვენ შეძლებთ რომ რედაქტირება გააკეთოთ და შეინახოთ უკვე ახალი პრეზენტაცია, ხო? შევინახოთ ეს და ავტომატურად გადავიდა ჩვენ სამუშაო გვერდზე. და როგორც ხედავთ, ეს პრეზენტაცია უკვე ჩვენს სამუშაო გვერდზე არის, ხო? კარგით, ნახოთ ახლა როგორ ხდება თვითონ პრეზენტაციის შექმნა. ამისთვის დავაჯიროთ აქ და გახსნით ახალ ფანჯარას, სადაც იქნება სამუშაო სივრცე, სადაც შევძლებთ შექმნათ პრეზენტაცია. თავიდან გვაქვს საშუალება ავირჩიოთ მზა შაბლონები, ან აქ თუ დავაჭერთ სუბთაფურსლიდან დავიწყოთ მუშაობას, მაგრამ მოდი თავიყოთ რა შაბლონი, თქვათ იყოს რუკა და ავირჩიოთ იმ შაბლონს, რომელიც გვინდა და ვაჭერთ ამ ღილაკს use template. კი ბატონო. ახლა ძირითადი პრინციპი, უფრო სწორედ ძირითადი განმასხვავებელი პრეზისი სხვა საპრეზენტაციო პროგრამებისგან ის არის, რომ ეს ფაქტურად არის ერთი დიდი სლაიდი. ერთი დიდი სამუშაო სივრცეა და სლაიდები აქ არის პრინციპში კამერის ფოკუსი, რომელიც შეიძლება დაახლოვოთ ან დააშროთ, ხო? ახლა რომ მიყვეთ ჩვენს ისე ვთქვათ სცენარს და სლაიდებს, როგორც ხედავთ, ეს გადადის კამერა. გადადის და მე გადადის და შეიძლება თქვათ ისევ დააპატარაოს. ესე ძირითადი განმასხვავებელი ამ პრეზენტაციის და პრინციპში ამით არის პოპულარული პრეზი. დღეს როგორად მივმოხილავთ ამ სამუშაო სივრცეს? აქ მარცხენა მხარეს გვაქვს უბრალოდ ეს სლაიდების თანმიმდევრობას ვუთითებთ, ხო? აქ გვაქვს ცვლილების გაუქმების ღილაკები, ხო, სტანდარტული და აქედან შეგვიძლია შევინახოთ ცვლილებები. დამატებით რა არის. Insert-ში არის სხვადასხვა ელემენტები, ეს იქნება სურათები, სიმბოლოები, ვიდეოები და ასე შემდეგ, ამას დეტალურად მე განვიხილავთ, რომელიც შეგვიძლია ჩავშვათ ჩვენს პრეზენტაციაში. შემდეგი ღილაკი ეს არის თვითონ პრეზენტაციის ზოგადი სტილის შეცვლა, ხო? და შეგვიძლია თქვა დაჭერით, ნახოთ თუ როგორ იცვლება. და აქვე აბა დავნიშნოთ, რომ როცა იქნება ქართული ფონტი, ისიც აქ ქვემოთ იქნება ნაჩვენები და შეძლებთ იმის არჩევას და ქართული ფონტის გამოყენებას, ხო? აქვე რა ვთქვათ, შეგვიძლია უფრო დეტალურად ნახოთ ცალკეული ელემენტის ფერი როგორი არის და აქედან შევცვალოთ. ამას ახლა არ განვიხილავთ, თქვენც ექსპერიმენტირების გზით შეგიძლიათ ნახოთ და გაეცნოთ თუ რა რას აკეთებს, ხო? თქვენ ცვლილება რაცაც გააკეთებთ, ავტომატურად გამოშთება ამ პატარა ფანჯარაში. და შეგიძლიათ შეარჩიოთ ის ფერები და ფონდი, რომელიც თქვენ გსურთ. მოდი დავხუროთ ეს. და ესეც დავხუროთ. ამ ღილაკით ხდება თვითონ პრეზენტაციის ჩართვა. ახლა მთელ ეკრანზე ჩაერთვა და ქვემოთ არის ეს, ხა ეკრანზე არჩას, მაგრამ ქვემოთ არის ისრები, რომელთაც შეგვიძლია შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ, ხო? პირველი, მეორე და ასე შემდეგ. ხა
Spyscape-ით გამოვიდეთ. Და დავაშეროთ, რომ გამოჩნდეს მთლიანი სამუშაო ფანჯარა. Კარგი, ნახოთ შემდეგი ღილაკი, ეს არის გაზიარება და აქ არის სხვადასხვა ფუნქციები. Ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ გავუზიაროთ სხვას, მას შეძლოს ნახვა. Ან შეგვიძლია დავამატოთ სხვა მომხმარებლები, ვინც არის პრეზისზე დარეგისტრირებული, რათა მათაც შეძლოთ ჩვენთან ერთად ამ პრეზენტაციის რედაქტირება. Ეს ფიქრობ საინტერესო ფუნქცია, როცა გინდათ ჯგუფური დავალება მისცეთ მოსწავლეებს, რათა მათ ერთად გააკეთონ რომელიმე პრეზენტაცია, ხო? Აქ აღსანიშნავია, რომ პრეზი არის ფასიანი პროგრამა, თუმცა აქვს უფასო პაკეტის, ანუ ბაზისური ფუნქციების, და ერთ-ერთი შეზღუდვა რაც არის, რომ უფასო პაკეტი როდესაც არის, არ შეგიძლია დამალოთ პრეზენტაცია, ის არის საჯარო. Და ეს მომენტი უნდა გაითვალისწინოთ, თუმცა განათლების მუშაკებისთვის თქვენ რო შეხვიდეთ ახლა, უცებრო გადავიდეთ. აი აქ upgrade, ხო? ვილაგზე ჩვენ ნახავთ, რომ აქ არის სპეციალური შემოთავაზება, ქვემოთ რო ჩავიდეთ, განათლების სფეროში მომუშავე ადამიანებისთვის იქნებიან ეს მასწავლებლები, ლექტორები თუ ასე შემდეგ, ხო? Და არის გარკვეული უფასო პაკეტიც არის. ხავ ნახოთ. ეს არის უფასო პაკეტი. Და ასევე ფასდაკლებები სტანდარტულ ფასებთან შედარებით არის ნაკლები ფასი. И батон, это сейчас შეხებოდა ეს ნიუანსებს, რო ვთქვა. Да, დავუბრუნოთ ახლა ჩვენს პრეზენტაციას, ხო? Როგორც თქვით, შეგვიძლია უბრალოდ გავუზიაროთ ამ ლინკით, რომ სხვა ნახოს, ან აქედან დავამატოთ სხვა მომხმარებლები, რომელთაც შეიძლება რედაქტირება და აქედან უბრალოდ შეგვიძლია აირჩიოთ შეიძლება რედაქტირება თუ მარტო ნახო, ხო? ესეთი ფუნქცია არის. კარგი, დავხუროთ ეს, ნახოთ კიდე გაზიარების რა ფუნქცია არის. ეს არის, რომ დისტანციური პრეზენტაციებისთვის, ხო? თქვენ ამ ლინკსაც გავუზიარებთ და აქ რო პრეზენტაციას ჩართავთ, იმ მეორე ადამიანთან თუ ადამიანთან ჯგუფთან, ვისაც გავუზიარებთ ლინკს, ნახავენ იმ სლაიდებს იმ თანამდებობით, როგორც თქვენ წაიყვანთ პრეზენტაციას. Და როგორც ნახეთ, აქ ასევე არის გაზიარება Facebook-ზე, გადმოწერა როგორც PDF ფაილის და გადმოწერა როგორც პრეზის საპრეზენტაციო ფაილის. ეს რითვის არის, რომ თვითონ ეს პრეზი არის ონლაინ პროგრამა. Да, мушаут онлайн, თუმცა ნუ დესკტოპის დესკტოპზე შეგვიძლია გადმოწეროთ, მაგრამ ეს არის ფასიანი პროგრამა. Ну, 30 დღეს შეგვიძლია უბრალოდ გამოიყენოთ, მაგრამ მე მეთქოს, რომ ხოს რომ იყიდოთ, ხო? მაგრამ აქ რო დააჭიროთ, ხო, ამ კონკრეტულ პრეზენტაციას, რაც გააკეთეთ, გადმოწეროს როგორც ცალკე ფაილად და თქვენ შეგეძლებათ ფლეშკაზე გადაიტანოთ და ინტერნეტის გარეშე გამოიყენოთ ეს კონკრეტული პრეზენტაცია. ცხადია, ცვლილება რო შეიტანოთ, მოგიწევთ ისე ონლაინ შესვლა. აქ რაც ცვლილების შეტანა და ისევ გადმოწერთ ახალ ფაილს და იმას გამოიყენეთ, როცა ინტერნეტის საშუალება არ აქვს, ხო? აქ არის პარამეტრები, შეგვიძლია შეცვალოთ ეს თვითონ პრეზენტაციის ზომები და ეს არის კლავიატურაზე ღილაკების კომბინაციის დახმარებით, როგორ შეიძლება სწრაფად მუშაობა პრეზიში. ახლა ვინც თავიდან იწყებთ, ეს ჯერჯერობით არ დაგჭირდება, თუმცა სასურველია, რომ გადახედოთ და ეცადოთ გამოიყენოთ, მით უმეტეს თუ მოგეწონათ ეს პროგრამა და აპირებთ, რომ ხშირად გამოიყენოთ ეს ბრძანებები, ხო, რაც არის მითითებული, ეს კომბინაციები ღილაკების და გეხმარებათ უფრო სწრაფად და უფრო ეფექტურად იმუშაოთ ამ პროგრამაში. და აქედან შეგვიძლია ეს ჩართოთან გამოვხდეთ, ხო? საერთოდ დამატებითი ინფორმაცია და გამოსვლა, ხო? კარგი, პრინციპში სულ ეს იყო, რაც ეხებოდა მიმოხილვას. შემდეგ ვიდეოში ჩვენ ნახავთ თვითონ როგორ ხდება მუშაობა და ახალი ელემენტების დამატება პრეზენტაციაში და ალბათ ცალკე ვიდეო იქნება, სადაც ხდება უკვე თანმიმდევრობის დალაგება თუ რა არის მე ჩანდეს და ეს ფოკუსის შეცვლა როგორ ხდება და ასე შემდეგ. ამას ალბათ ცალკე განხილვა ჯობია რომ გავაკეთოთ. ხო, ნუ ეს იყო ჯერჯერობით, მადლობა ყურადღებისთვის.